სახალხო დამცველის არჩევის წესზე რეგლამენტში დაგეგმილი ცვლილებების პროექტში შესწორებების შევიდა. Საკითხების ნაწილი, რომელიც პარლამენტის თავმჯდომარის ბრძანებით უნდა განსაზღვრულიყო, რეგლამენტში ჩაიწერება. Პროექტზე ახლა მეორე მოსმენით პლენარულ სხდომაზე მსჯელობენ. Ცვლილებები არ მოსწონს მოქმედ სახალხო დამცველს. Მხარეთა პოზიციებს მეგინ არსავიძე გაგვაცნობს. Იმ დროს როცა საპარლამენტო ოპოზიციის ნაწილი და მართველი პარტია ახერხებს რომ შეთანხმდნენ კონკრეტულ კანონპროექტთან დაკავშირებულ პრინციპულ საკითხებზე ამ ცვლილებების წინააღმდეგ ხედავთ ნინო ლომჯარიას შეტევას. Სახალხო დამცველს აქვს რამდენიმე მიმართულებით შენიშვნები და კრიტიკული პოზიცია, მათ შორის აცხადებს რომ გონივრული ვადით ადრე არ მოხდა გაცნობა საჯაროდ დაინტერესებული პირებისთვის ტექსტის და ასევე ამტკიცებს იმასაც რომ საერთაშორისო სტანდარტები გათვალისწინებული არ არის. Სამწუხაროდ, საჯაროდ დაინტერესებული პირებისთვის კანონპროექტის ტექსტი და საკომიტეტო მოსმენისტრო წინასწარ გონივრული ვადით ადრე ცნობილი არ იყო. Აღნიშნული წინაპირობების გარეშე შეუძლებელია საუბარი სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობის შესაძლებლობის შექმნასა და ინკლუზიურ პროცესზე. Წარმოდგენილი პროექტით სახალხო დამცველის არჩევასთან დაკავშირებული ძირითადი საკითხების დარეგულირება გათვალისწინებულია ერთპიროვნულად პარლამენტის თავმჯდომარის მიერ ბრძანების ფორმით, რაც გამორიცხავს გამჭვირვალობისა და ჩართულობის მაღალ ხარისხს. Მიუხედავად ამ კრიტიკული პოზიციისა, პრინციპულ საკითხებზე ოპოზიციის ნაწილთან სახელისუფლებო გუნდმა მიაღწია შეთანხმებას და დღეს მეორე მოსმენით ოპოზიციამ კომიტეტის ხდომაზე მხარი დაუჭირა ამ ცვლილებათა პაკეტს. Რაც შეეხება სესიას, ჩვენთვის ცნობილია, რომ ოპოზიციონერი დეპუტატების ნაწილი აქაც აპირებს მხარდაჭერას. Ეს შეთანხმება გამოიწვია მართველი პარტიის მხრიდან ოპოზიციონერი კოლეგების მოსაზრებების გათვალისწინებამ კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით, მათ შორის ერთ-ერთი მთავარი არის ის რომ რამდენიმე პუნქტი პარლამენტის თავმჯდომარის ბრძანებიდან გადმოვა რეგლამენტში და სწორედ ეს იყო ოპოზიციის მოთხოვნაც, რაც როგორც უკვე აღნიშნე, მართველი პარტიის მხრიდან არის გათვალისწინებული. Ერთ-ერთი დეპუტატი, რომელიც დღეს თავიდანვე ამბობდა, რომ ამ კანონპროექტს მისი მხარდაჭერა არ ექნება, ეს არის პაატა მანჯგალაძე, მას აქვს ისეთივე არგუმენტი, როგორც სახალხო დამცველს, თუმცა გვარწმუნებს, რომ ნინო ლომჯარიას განცხადებას მასზე გავლენა არ მოუხდენია. ჩემი მხრიდან პასუხისმგებლობის აღება იმაზე, რომ შავლა პაპუაშვილის კომისია, ანუ სამუშაო ჯგუფი იქნება უფრო მეტად ინკლუზიური, უფრო მეტად გახსნილი, უფრო მეტად გამჭვირვალე. Ვიდრე დღეს არსებული პრაქტიკა არსებობს, ეს იქნება ამორჩევლების მოტყვება. Ძალიან გავს თქვენი არგუმენტი ლომჯარიას არგუმენტზე, თანხმებით მას. Მე ვეთანხმები, ჩვენ მე გუშინაც გამაჟღერე იგივე არგუმენტები. ქართული ოცნების მთავარი პრობლემა ამ კანონთან დაკავშირებით არის, ვერ ასაბუთებენ რამ გამოიწვია წესის ცვლილება. Საპარლამენტო ოპოზიციის გარკვეული წარმომადგენლები მხარს უჭერთ. Ეს ფრთხილი ოპტიმიზმით მხარდაჭერილი პროექტი არის, ვინაიდან ერთი არის, აი სამართლებრივი პროცედურები, რომელიც გაწერა შეიძლება მოახერხოთ და მოგვიხერხები ადრეც, თუმცა საბოლოოდ პოლიტიკური გადაწყვეტილება რა იქნება მიღებული, როგორ დაკომპლექტება სამუშაო ჯგუფი, რამდენად მოხდება ოპოზიციის და არასამთავრობო ორგანიზაციების კანდიდატურების გათვალისწინება, ეს ბუნებრივია პოლიტიკური შეთანხმების საკითხი იქნება და აქ ამ შემთხვევაში მთელი პასუხისგებლობა რა თქმა უნდა უმრავლესობას დაეკისრება. Ის რისკები, რომელიც დავინახეთ პირველი მოსმენის დროს, რომელიც შესაბამისად პარლამენტის თავმჯდომარეს ერთპიროვნულად ძალიან ფართო უფლებამოსილებები მიენიჭებოდა, დაზღვეულ იქნა სამართლებრივად და ჩვენი წინადადებები გათვალისწინებული იქნა და რეგლამენტით წესრიგდება კომისიის ფორმირების საკითხი, რომელიც კონსულტაციებით უნდა შედგეს ოპოზიციასთან და პარლამენტის წევრებთან და შემფასებელთა ჯგუფი ვერ დაბლოკავს ვერც ერთ კანდიდატს მიუხედავად მიღებული ქულებისა. Ნინო ლომჯარიას შეტევა კანონპროექტის წინააღმდეგ ქართული ოცნებისთვის გაუგებარია და ამაში პოლიტიკურ ინტერესებს და მიზნებს ხედავენ. ასევე ამბობენ, რომ სწორედ სახალხო დამცველი უნდა იყოს ინკლუზიურობის ხელშემწყობი, ის კი პირიქით იქცევა. Ხო არ ლაპარაკი, რომ ინკლუზიურობა იყოს, უფრო ფართო მონაწილეობა იყოს, როგორც კი ამ მიმართულებით გადადგავნაბიც. Машине უკვე აღარ მოსწონთ ეს. Არჩევის წესი არ იცვლება, როგორც ირჩეოდა, ისე ვისი აირჩევა, მაგრამ საშუალება ეძლევა, რომ გაცილებით მეტმა ადამიანმა განაცხადოს, ვისაც პოტენციურად ამის სურვილი აქვს სახალხო დამცველის პოზიციაზე თავისი კანდიდატურის წარდგენისა. Სახალხო დამცველი დიდი ხანი არის სამწუხაროდ, რომ აი ამ ნარატივში ზის. რა ნარატივიც არის, რომ ყველაფერზე პოლიტიკურად ანგარიშირებული პოზიცია. Ამ ფონზე, როდესაც ოპოზიციური ჯგუფები ხარს უჭერენ ამ ინიციატივას და სახალხო დამცველი მაინც ცდილობს ამ პროცესის, ერთგვარად დისკრე
აკრედიტაციას, ნუ ეს სრულად გაუგებარია და ეს კითხვებს აჩენს. კითხვები რა შეიძლება იყოს, რომ პირველი ის, რომ ამჯერად უკვე სახალხო დამცველსა აქვს სწორი წარმოდგენა იმ პროცედურებზე, რა პროცედურებითაც მოხდება სახალხო დამცველის არჩევა და მეორე ის, რომ ამას განზრახ ხაკეთებს. Თუ განზრახ ხაკეთებს, ეს ძალიან ცუდია და ეს ნიშნავს იმას, რომ ამ პროცესის ხელოვნურად დისკრედიტაციას ცდილობს. ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ მთელი ამ წლების განმავლობაში ქაუტო ლომჯარია იყო არა სახალხო დამცველი თავისი შინაარსით და არსით, არამედ იყო კონკრეტული რადიკალური ჯგუფების ინტერესების გამტარებელი. Რამხელა პოლარიზაცია ხო საზოგადოებაში, პოლიტიკურ ჯგუფებში? პირიქით შედგა კონსენსუსი ოპოზიციასთან, მათ შორის რადიკალური ოპოზიციის ნაწილთან და მხარი დაუჭირეს და ამ დროს გამოხდა და ასეთი განცხადება გააკეთა. Am tot epșit să cât trei gani chileba sesia ze deputate biznatil mau că cât trei bici tăsua opoziția să interese pstrat om gani chileba agnishnuli că anu proiecti dăci care bulit esită să vedem om arundat zaret cunos parlament schiut candidatura ze naclebi am cât trei biznatil mau xane belma Mihail Sarjolaze mugă opasuha. Ati drit am proiecti să gada de ba arena ir proces arșia perchebda. Am izgam o gamicir de bam harda cera magram procesi activurat mi vreb tu națiile obas. Tu erat zanet gamo disro tu șuidic candidati arșe irca jamși. Sa parlamento da sa hele bi suplea mosle bi scone subiecte bidan. Mașin proces ișleba. Da ikre pola bi uertaze varda. Mogu ți-o navin me Dimitri Gelovani. Da sam izgam procesul la ceau șalot. Procesi ro uzmul copte. Sam șem tchovași. Soled sori orientire bi zdasmas. Romli șe de gadat. Șe sa zlebeli ikne. Mihail Djavahișvili zda. Dimitri Gelovani spovna. Ai amistui sari. Sa uțilebeli ro mihos mraval perovani arcevan. Sici care este tema stand dacă și rebitrați itkoa. Pola de dacă lakis principe biasia. Ceamu kalibe. Da construirebuli rom ar unda condes didi periodi rodesas tanamdeoba ikneba vakanturi 8 dekembramde unda movastrot archeva. Reglamentul este atât de bine, gulismob sahalho damtsevlis archevis ts, rats gulismob imas, rom natsili sakitxebi parlamentis tamzhdomaris brzanebit unda ganisazghos, aseve parlamentshi unda shemovides da parlamentis unda tsaretginos mkholod aranakleb 7 kandidaturis, rastan dakavshirebitats rogorc uke moismiret opozitsiis natsils aks konkretuli shenishnebi am kanon proektski dges parlamenti meore mosmenit ganikhilavs.